ბურჯანაძე-ერთიანი ოპოზიციის ზუგდიდისმერობის, გამგებლობისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებმა წინასაარჩევნო შეხვედრები დაასრულეს. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებშისოფელკახათისმოსახლეობასშეხვდნენ და საარჩევნო პროგრამაგააცნეს. გამგებლობის კანდიდატი გოგიტა ბიგვავა ამბობს, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში სოციალური პრობლემები მოგვარდება. მოსახლეობა სიღარიბის ზღვარზე არის, მთავარი პრობლემა სოფელში არის მუშევრობა და მე მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ ეს ხალხი მარტო არჩევნების წინ უგაახსენდებათ, არამედ ამ ხალხზე ზრუნვა მათი პირდაპირი მოვალეობაა. ჩემი გამარჯვების შემთხვევაში მე როგორც კახათის მოსახლეობას პირდები, ისე მთელს რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას პირდები, რომ მათი სოციალური პრობლემები იქნება გადაჭრილი და მოგვარებული. ადგილობრივებს ბურჯანაძე-ერთიანი ოპოზიციის მერობის კანდიდატმა რუსუდან პაჭკორიამ და გამგებლობის კანდიდატმა გოგიტა ბიგვავამ მაჟორიტარობის კანდიდატი წარუდგინეს. მზია ჯგუშია გამარჯვების შემთხვევაში სოფლის მეურნეობის აღორძინებას გეგმავს. ჩემ სოფელს გამარჯვების შემთხვევაში შეუსრულები იმ დანაპირებს, რასაც მე ვპირდები, მაქვს ჩემი საკუთარი პროგრამა შემუშავებული, რომელიც მინდა განვახორციელო სოფლის მეურნეობის დარგში. სოფლის მეურნეობის დარგში ხალხის ამოდგომა არის აუცილებელი. ეს არის ჩემი აზრით თვით დასაქმების ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი. ადგილობრივები ამბობენ, რომ მოსწონთ კანდიდატების სამომავლო გეგმები და მხარს უჭერენ მათ. ამ შეხვედრაზე მოვისმინეთ გეგმები, რაც გაჩნიათ კანდიდატებს, მოგვეწონა, მხარს უჭერთ. განსაკუთრებით ვინ სოფლისთვის იზრუნებს და სოფლისთვის თუ ვინმე რამეს გააკეთებს, ჩვენც ეს გვინდა. ამით ბურჯანაძე-ერთიანი ოპოზიციის კანდიდატებმა საარჩევნო შეხვედრები დაასრულეს.